მაღალი მთიდან მოედინებოდა პატარა ნაკადული. ბევრი საინტერესო რამ ხდებოდა გზაში. ლამაზი ყვავილები და დაბურული ტყეები. საინტერესო ცხოველები და უცხო ფრინველები, რომლებიც წყურვილს იკლავდნენ მის ნაპირებთან. მხიარული ნაკადული ძალიან უყვარდა ყველას. სიხარული და სიცოცხლე მოჰქონდა ყველასთვის. ორი უერთგულესი მეგობარიც ჰყავდა. მისი განუყრელი ორი ნაპირი. მათ კალაპოტში მოქცეული მშვიდად გრძნობდა თავს. ნაპირები საერთოდ არ გვანდნენ ერთმანეთს. ერთი ნაპირი მაღალ ბორცვაკივით იყო, დაბურული ტყით იყო დამშვენებული. მწვანე ბალახი ბიბინებდა მის მძლავრ გულზე. უზარმაზარ ხეებს მედიდურად გადაეშალათ ფართე ტოტები. ამის გამო ამ ნაპირს მდიდარს ეძახდნენ. ამაყად გადმოხურებდა მაღალი ნაპირი პატარა ნაკადულს და სიამოვნებით ისმენდა მის მოყოლილ ამბებს. მეორე ნაპირი კი პირიქით დაბალი და ქვიშიანი იყო. ხე კი არა, ბალახიც კი არ იზრდებოდა მასზე. ჩუმი და მორიდებული ნაპირი სიყვარულით უყურებდა პატარა ნაკადულს. განსაკუთრებული რიდითა და პატივისცემით გადახედავდა ხოლმე თავის მაღალ და მდიდარ მეგობარს. გადიოდა დღეები, ცხელი და მხიარული ზაფხული შემოდგომამ შეცვალა. საღამოობით უკვე ძალიან ციოდა. ერთხელ დაბალმა ნაპირმა თავის მეგობარს სთხოვა. მე არც ხე მაქვს, არც ბალახი. ვერაფერი ვერ მათბობს. იქნებ ცოტაოდენი შეშამომცე, რომ როგორმე გაუძლო მცილღამეს. რას ამბობ? გაიკვირვა და შეიცხადა მდიდარმა ნაპირმა. მე თუ ყოველდღე ცოტ-ცოტა შეშამოგაწოდე, მე რაღა დამრჩებაო. მე არ მინდა რომ შენსავით ცარიელი და ღარიბი გავხდეო. გული დასწყდა დაბალ ნაპირს, მაგრამ ხმა არ მოუღია. ამ ამბავს ღრუბლებმა მოკრეს ყური. ძალიან გაბრაზდნენ ღრუბლები. გაშავდნენ და იგროხუნეს და უცებ დიდმა ელვამ გაანათა ზეცა. მაღალ ნაპირზე ბებერ მუხას მეხი დაეცა და ცეცხლი გაუჩინა. ხანძარმა მოიცვა იქაურობა. შეშინდა მდიდარი და მაღალი ნაპირი. ერთადერთი იმედი პატარა ნაკადული და ქვიშიანი ღარიბი ნაპირი იყო. დამეხმარეთ მეგობრებო, ებედრებოდა ნაპირი. გადამარჩინეთ, ასე ხომ სულ დავიღუპებიო. ერთი წამითაც არ დაფიქრებული მეგობრები. პატარა ნაკადული რაც კი შეეძლო ასხამდა და ასხამდა წყალს ცეცხლს. დაბალი ნაპირი ყველა კუნჭულიდან აგროვებდა ქვიშას და ცეცხლს აყრიდა. როგორც იქნა, ჩაქვრა ხანძარი. მაღალი ნაპირი შეძრწუნებული იყურებოდა გარშემო. ეხლა მას ერჩივნა სულ დამწვარიყო და გამქორალიყო, ვიდრე დაენახა ის, რაც ეხლა მის თვალწინ გადაშლილიყო. მის გადასარჩენად პატარა ნაკადულმა ბოლო წვეთიც კი არ დაინანა. იმდენი წყალი დაასხა ცეცხლს, რომ ბოლოს თვითონ დაშრა და გაქრა. დაბალი ნაპირი საერთოდ აღარ მოჩანდა, მის მაგივრად დიდი ღრმული დარჩენილიყო. მთელი ქვიშა გადმოისროლა მის გადასარჩენად მეგობარმა. არაფერი არ დაინანა. თვითონ გაქრა და მეგობარი კი გადაარჩინა. შერცხვა მაღალ ნაპირს. გაახსენდა როგორ თქვა უარი რამდენიმე შეშის მიცემაზე. როგორ მედიდურად უყურებდა პატარა მხიარულ ნაკადულს. სირცხვილის და სიმარტოვის განცდა უფრო აწუხებდა, ვიდრე დამწვარი გვერდები. გავიდა დრო. წვიმებმა და პატარა წყაროებმა ნელ-ნელა შეავსეს ნაკადულისა და პატარა ნაპირისგან დარჩენილი ღრმული. ამ ადგილას მალე ლამაზი კამკამა ტბა გაჩნდა. მაღალი ნაპირი გახარებული უყურებდა, როგორ ხარობდა და მშვენდებოდა მისი მეზობელი.
და ყოველთვის, როცა ამ ტბის სილამაზით განცვიფრებული მგზავრები მოსასვენებლად ხდებიან, მაღალი ნაპირი საუკეთესო შეშას უგზავნის საჩუქრად თავის მეგობარს.